გამარჯობა. დღეს იქნება ძალიან მოკლე ვიდეო, სხვა ვიდეოებისგან განსხვავებით, ვინაიდან უნდა ახსნა პატარა მასალა. ეს არის პატარა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მასალა იმისათვის, რომ მე შეძლო შემდეგი ვიდეოს მომზადება, კერძოდ არსებითი სახელის ბრუნება. არსებითი სახელის ბრუნების ახსნა და სწავლა შეუძლებელია, თუ არ ვიცით ჯერ არტიკლის ბრუნება და საერთოდ ბრუნვების შესახებ ინფორმაცია თუ არ გვაქვს. ამიტომ გადავწყვეტა ჯერ პატარა მომზადებელი ვიდეო ჩამეწერა, ამის შემდეგ მომდევნო ვიდეო იქნება უკვე არსებითი სახელის ბრუნვაზე. ესე იგი, გერმანულში გვაქვს 4 ბრუნვა, ესაა ნომინატი, სახელობითი ბრუნვა, გენიტივ, ნათესაობითი, დატივ, მიცემითი და აკუზატივ, ბრალდებითი ბრუნვა. როგორც უკვე მიხვდით, ქართულისაგან განსხვავებით, რომელშიც გვაქვს 7 ბრუნვა, გერმანულში გვაქვს მხოლოდ 4 ბრუნვა და ამ 4-დან ბრალდებითი ბრუნვა, ანუ აკუზატივი ქართულისთვის უცხო, ანუ არ გვაქვს ქართულში. რუსულში არსებობს, ქართულში არა. დავიწყოთ ნომინატივით. რა არის ნომინატივი? სახელობითი ბრუნვა, დაესმის კითხვა ვერ, ვას, ვინ და რა. ეს არის ქვემდებარის ბრუნვა. წინადადებაში ქვემდებარე ყოველთვის დგას გერმანულში ნომინატივ ბრუნვაში და ერთ წინადადებაში ერთი ნომინატივი გვაქვს, ანუ ერთი ქვემდებარე გვაქვს. გენიტივ. ნათესაობითი ბრუნვა აღნიშნავს კუთვნილებას, არსებითი სახელი, რომელიც გენიტივში დგას, განსაზღვრების როლშია, ანუ გენიტივი განსაზღვრების ბრუნვაა. ვესენ კითხვა არის ასეთი: ვისი, რისი. დატივ მიცემითი ბრუნვა, დატივის კითხვა არის: ვემ, ვის. ირიბი დამატების ბრუნვა, ვისაც. დავიმახსოვროთ ეს კარგად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომში უკვე ვერ კვეოდეთ იმაში, რა რომელია ირიბი დამატების ბრუნვა და რომელია პირდაპირ დამატების ბრუნვა. აკუზატივი, ანუ ბრალდებითი ბრუნვა, მისი კითხვა: ვენ, ვას, ანუ რასაც, ვის, რას, და ეს არის პირდაპირ დამატების ბრუნვა. აი სულ ეს არის, რაც თქვენ უნდა იცოდეთ საწყის ეტაპზე და გადავიდეთ ახლა არტიკლის ბრუნვაზე. განსაზღვრული არტიკლის ბრუნვა ჯერ დეა დიდას, მრავლობით რიცხვში დი. ნომინატივ, გენიტივ, დატივ, აკუზატივ. აქვე უნდა აღვნიშნო ერთი რამ. არ გაგიკვირდეთ, თუ გრამატიკის სახელმძღვანელოებში ზოგან შეგხვდებათ სხვა წყობით, მაგალითად ნომინატივ, დატივ, აკუზატივ, გენიტივ, შეიძლება ასე იყოს. მე ასე ვარ, ასე მივეჩვიეთ, ასე უფრო მოსახერხებელია ჩემთვის, რომ დავწერო და ვაბრუნო, მაგრამ თუ თქვენ სხვაგვარად გინდათ, შეგიძლიათ სხვა მიმდევრობით დაისაუთ, ანუ ნომინატივ, დატივ, აკუზატივ, გენიტივ. ამას ზოგი ახსნის იმით, რომ გენიტივი გერმანული ენიდან გენიტივს განდევნას უპირებენ, ასე ვთქვათ, და ბოლოსკენ არის გადმონაცვლებული. დეა, დეს, დემ, დენ. მამრობითი სქესის არტიკლის ბრუნება. დი, დეა, დეა, დი. უბრალოდ უნდა დაიზუთხოთ, მაგრამ დასწავლაში, დაზეპირებაში ასევე დაგეხმარებათ რაღაცა თქვენთვის რაიმეს აღმოჩენა, რაც დაგეხმარებათ, რომ ადვილად დაიმახსოვროთ. დი მაგალითად მდედრობითი სქესის აკუზატივშიც დი არის. დას, დეს, დემ, დას. ასევე საშუალო სქესის დას აკუზატივშიც დას არის. ანუ ამათ საერთო ეს აქვთ. ხოლო რაც შეეხება საშუალო და მამრობით სქესს, გენიტივ და დატივი აქვთ ერთნაირი, ანუ დეს და დემ. და მრავლობითი რიცხვი, რომელიც ყველა არტიკლისთვის არის 1, დი, დეა, დენ, დი. ეს არის მრავლობითი რიცხვის ბრუნება, არტიკლის ბრუნება. გადავინაცვლოთ ახლა განუსაზღვრელი არტიკლის ბრუნებაზე: აინ, აინეს, აინემ, აინენ. ანუ როგორც ხედავთ, არტიკლის განსაზღვრული არტიკლის დაბოლოებები ემატება განუსაზღვრელ არტიკლს ბრუნებისას: აინე, აინერ, აინერ, აინე, აინ, აინეს, აინემ, აინ. ეს არის საზეპირო, ვიმეორებ, და მხოლოდ და მხოლოდ ამ არტიკლის ბრუნების დაზეპირების შემდეგ შეძლებთ, რომ აბრუნოთ არსებითი სახელი. წარმატებები. ჩუს.